დღეს საუბრობ ისეთ შიშებსადაშ ფოთვებზე და საერთოდ ისეთ ემოციურ მდგომარეობაზე, რომელიც ქალს აქვს მშობიარობის შემდგომ. საერთოდ მშობიარობის შემდგომ, მარიკა, ალბათ მოგეხსენება მეტნაკლებად შენ ეს ამბავი, რომ რაღაცა გარკვეულწილად შფოთავს ადამიანი, არის სხვადასხვა სახის ღელვა, არის სხვადასხვა სახის ღელვა და შიშებით შეიძლება უცნაური დამოკიდებულება ქონდეს, უჩვეულო დამოკიდებულება ქონდეს ქალს ოჯახის წევრების მიმართ, ან ხშირად ეტირებოდეს. ეს არის ძალიან ნორმალური და ჩვეულებრივი ამბავი, არავის არ შეეშლიდეს, იმიტომ რომ ამ პერიოდში ორგანიზმი არის შოკურ მდგომარეობაში, ხელოვანი ამდენს ოჯახის წევრების მხარდაჭერა. ოჯახის წევრებმაც უნდა იცოდნენ, რა მდგომარეობაში არის ადამიანს ქალი და ყველას აქვს მეტნაკლებად სხვადასხვა სახის შფოთვა და ეს არის ბუნებრივი. ეხლა რო დაგუგლოთ მაგალითად ძირითადად იპოვეთ მშობიარობის შემდგომ დეპრესიას და რთულ მდგომარეობას, მაგრამ არ არის აუცილებელი. ხო, არ არის აუცილებელი დეპრესია იყოს და მძიმე მდგომარეობა, პატარა სხვადასხვა სახის შფოთვა და შიშები ყველას აქვს. ხშირია ხოლმე მაგალითად აღარ მოსწონ თქმარი, ან აღარ უჩნდებათ დადებითი ემოციები დედამთილის ან ოჯახის სხვა წევრ, ქმრის ნათესავების მიმართ, არის ასეთი შემთხვევები. ეს დეპრესია არ არის, უბრალოდ არის ასეთი ემოციური მდგომარეობა და ეს იმას სულ არ ნიშნავს, რომ ახლა აგეხილა თვალები და ახლა დაინახე რეალური სახე შენი ოჯახის წევრები. რა თქმა უნდა და ამიტომ ისე შეყვარ. ამიტომ განსაკუთრებული ყურადღება ოჯახის წევრებისგან და კიდე გახსოვთ ჩვენთან იყო ესეთი ტრადიცია, რომ 40 დღე ქალი მიდიოდა ხოლმე მშობლებთან, დედასთან, რომ იქ მაინც უფრო მეტად დაცული, უფრო მეტად ყურადღებიანი გარემოა და ბევრად უფრო კარგია. მთავარი არის ამ შესახებ წინასწარ არავინ არ გატყობინებს, არავინ არ გეუბნება და უბრალოდ ემზადები იმისთვის, რომ უნდა დაიბადოს ბავშვი და მორჩა მერე იქნება ყველაფერი კარგად და მერე დგები სრულიად ახალი რეალობის წინაშე, რომელიც აყირავებს მთლიანად შენს ფიზიკურ, ფსიქიკურ და ყოფით ცხოვრებას. აბსოლუტურად მთლიანად აყირავებს. როგორ გამოდის? მე მგონი უკეთესობის. უკეთესობისკენაც, მაგრამ საწყის ეტაპზე ქალისთვის განსაკუთრებით ეს არის ძალიან დიდი ემოციური ახალი მდგომარეობა. კაცისთვისაც რატო იცი? ბავშვი ხდება მთავარი და კაც ყურადღება აკლდება და თუმცა ეგოიზმიც ისე. და ეხლა რატო აკლდება კაც ყურადღება? იმიტომ რომ ქალს თავისი განსაკუთრებული შიშები და შფოთვები აქვს. ხშირია ხოლმე რომ მაგალითად ეხლა თითქოს ყველაზე ბედნიერი უნდა იყო, ხო, როცა დაიბადა ბავშვი, ძალიან მნიშვნელოვანი და ძვირფასი ადამიანია შენთვის, მაგრამ ამ დროს ხშირად ქალებს აქვთ ხო, არ აქვთ ხოლმე ასეთი ძალიან დიდი ბედნიერების განცდა და ამას ვერც ვერავის უმხელენ. ესეც რა თქმა უნდა დროებითია ძალიან დიდი ბედნიერება ბავშვის დაბადება და აუცილებლად მოვა ეს შეგრძნებების, მაგრამ ვერავის უმხელენ და უჩნდებათ დანაშაულის განცდა და ესეც აუცილებლად გაივლის. მოკლედ ის, რომ მამაკაცებისგან განსაკუთრებით ქმრებისგან, ოჯახის სხვა წევრებისგან დიდი ყურადღება და სითბო არის საჭირო. მე ჩემსკენ მოდი კი არა, პირიქით, მაქსიმალური ყურადღება და სიყვარულის გამოხატულება უნდა იყოს ახალ ნამშობიერები ქალის მიმართ. ახლა მოდით პატარა სლაიდს გაჩვენებთ, რა სახის შეგრძნებები აქვთ ხოლმე ქალბატონებს ახალი მშობიარობის შემდგომ. ეს არის დანაშაულის გრძნობა, სევდა, იზოლაცია, უემოციობა, უსარგებლობის განცდა არის, უიმედობა არის, სიცარიელე, უმწეობის განცდა, გაღიზიანება. ანუ ეს შეგრძნებები სხვადასხვა ფორმით, შეიძლება თითო ოროლა, ყველა კი არა, მაგრამ რაღაცა მაინც იყოს. და თუ ყველა ერთად არის, მაშინ უკვე უნდა ვიფიქროთ, რომ სპეციალისტთან მივიდეთ, რომელიც აუცილებლად დაგვეხმარება, არ ამარ გადავ. რა თქმა უნდა, დაღლაც არის. ანუ ეს არის ძალიან ცირე ჩამონათვალი, მარიკა, თავისთავად ზოგჯერ უძილობა არის და ამ დროს ოჯახის წევრების დახმარება სწორედ მაგაშიც არის საჭირო, რომ რაღაცაში დაგეხმარონ და გამოიყენონ, დაგაძინონ მაინც სხვა თუ არაფერი. ყველაფერი გაგია, ეს დანაშაულის გრძნობა სულ უნდა. დანაშაულის განცდაც არის, ხო, რაღაცაში ზოგჯერ გონია, რომ ისეთ საკმარისად კარგი დედა არ ხარ. რაღაცა ვერაკეთებ კარგად. ბავშვი რომ ტირის, შეიძლება შენ თავს დააბრალო და ისე კიტირილი დაიწყო. თითქოს ისეთი განცდა, თითქოს ისე არ მიყვარს, იმიტომ რომ შინაგანად მართლა შფოთავ, ძალიან უცნაური განცდა. სხვათაშორის ამ დროს ხშირად მამებიც აბრალებენ, გონიათ რომ დედის ბრალია ბავშვი, რომ რატო ტირის მამა ეკითხ, მე რა ვიცი, დედა ეკითხება და იცხება მერე. ხო, აი არის ასეთი შეგვიძლია. მოდით ახლა მოусმინოთ ქალბატონებს, რომლებიც თავიანთ გამოცდილებებს გვიზიარებენ და მერე შემოგვიერთდება მზიკო დავაკიშვილი. არავის ესმის ჩემი, ესეც არის ერთ-ერთი ფიქრი. იცი რა, საპირისპიროც ხო არის, აი რაღაც ბედნიერების განწყობა, მარტო ესეთი სევდიანი განწყობილებები ხო არის? არა, არა, რა თქმა უნდა, არა, არის საპირისპიროების, მაგრამ შიგადაშიგ მოდის ეს ფიქრები და განსაკუთრებით აი 40 დღის განმავლობაში მაინც არის მეტნაკლებად. ხშირა ზოგჯერ
იმ პროცესში ვერც გრძნობ ახლა თუ ძალიან წავედ ხარ პირველი შვილის შემთხვევაში განსაკუთრებით იმიტომ რომ რადიკალურად იცვლება ყველაფერი და უცებ შეიძლება მეორე შვილის შემთხვევაშიც რადიკალურად იცვლება მაგრამ უკვე ახალი რეალობის წინაშე უკვე ორი შვილის დედა ხარ უკვე იმას ყურადღება ჭირდება ხო ადვილად მიდის ხო რაღაცა უფრო ნაცნობია თუმცა მე როგორ მიიღებს მეორეს ეს ხო არის ამ ყველაფრის შესახებ პრობლემები შემო და გველაპარაკება უკვე მზიკოთ მე არ მინდა ვინმე შევაშინო ეს არის ბუნებრივი სხვადასხვა დროს მოდის ხოლმე ეს ფოთვები და ნელ-ნელა მე შეიძლება დაალაგდეს აუცილებლად და მზიკო დაალაგი შვილი ფსიქოთერაპევტი არის ჩვენი სტუმარი რომელიც ერთი თვის წინ გახდა მეორე შვილის დედა და მე მინდა მოვიწვიო ახლა მზიკო ეთერში და ცხელ ცხელად თავის ემოციებს უფრო კარგად გილოცავ მზიკო თან საინტერესოა იმიტომ როგორც წესი მზიკოს სხვების მისამართით გასცემს ხოლმე ხო რჩევებს რომ აი როგორ ვიპოვოთ ეს რაღაც იმ შვიდეთ ჰარმონია საკუთარ თავთან და აი თვითონ როგორ გაარქვა თავის როგორ ახარ მზიკო გადასარევათ მეგობრებო მოგესალმებით მინდა გითხრათ რომ ჩემთვის ეს პერიოდი არის ხოლმე ყოველთვის განსაკუთრებული და ყოველთვის ვარ ძალიან ბედნიერი. თუმცა დღეს მაინც ვილაპარაკებთ იმ მეორე მხარეზე, რომელიც ხშირ შემთხვევაში არის ხოლმე, მაგრამ მე ვერ დავალავ ჩემ ბედნიერებას მართლა დაგაკეთოთ არ უნდა დავალავ. ძალიან მიხარია ეს მდგომარეობა ყოველთვის. მოდით ახლა თქვენ თიკა მე დისმენდი ყურადღებით და აბსოლუტურად ყველაფერი ყო ჭეშმარიტება რა ჩვენ თქვი, თუმცა მაინც დავიწყებთ იქიდან რომ ინდივიდუალური არის ყველაფერი. დიახ. მე ცოტა სხვანაირად ვარ მოწყობილი, ესე გამოდის, ხო? თუმცა ის ამზადებული ხარ, ხო? ამისთვის ემზადები ორსულობის პერიოდში. ამას რამდენი წელი? აი, სწორედ აქედან მინდა რომ დავიწყოთ საუბარი. მე ცოდნა გაქვს თქვენ, აი, ცოდნაც ალბათ გეხმარება. ექიმი. ცოდნა გვეხმარება ნამდვილად, თუმცა პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის მეც მზაობა ამ დიდი ფაქტისთვის. ეს ინსტინქტია, იცით, ის რომ ცოდნა არ გქონდეს. და ფსიქოლოგიურად არ იყო ესეთი რაღაც მეერად განსწავლული ამ საკითხებში ის რომ შენ მთელი 9 თვის განმავლობაში მოუთმელად ელოდები და ყოველდღიურობაში გიყვარს შენი ნაკოფი მგონია რომ ეს არის უმნიშვნელოვანესი აქედან გამომდინარე შენ იმდენი და იმხელა სიხარული გაქვს დაგროვილი რომ ბავშვთან შეხვედრა უდაოდ ძალიან დიდ დადებით და პოზიტიურ ემოციას იწვევს შენში. თუ სტრესული იყო ეს პერიოდი, მაშინ შეიძლება უფრო მწვავე იყოს მშობიერების შემდგომი პერიოდი, ხო? კი, ასეა. იცი რა, აი ნახე ძალიან ბევრი ქალბატონისგან მომისმენია, გოგონასგან მომისმენია, რომ საერთოდ არ მახსოვს ჩემი ფეხმძიმობა. თავი მიდიოდა თავისთვის და ეს რას ნიშნავს, რომ კონტაქტში არ ვიყავი ჩემ მდგომარეობასთან, ჩემს ნაყოფთან არ ვიყავი კონტაქტში. და შესაბამისად, დაბადების დღიდან ხალხო მიხედავთ იმის, რომ მე მჯერ არ ეს პირველი ემოცია ყველას აქვს, დაბადების მომენტიდან ბავშვი ჭირდება ძალიან დიდი ყურადღება. და ეს არ არის მხოლოდ ყურადღება, ეს არის აბსოლუტური ჩართულობა. აი თითქოს არა მხოლოდ ემოციური, ფიზიკური და იცი რა, თუ შენ ამისთვის არ გაქვს იმ ხელა სიხარული უკან და აი ეს რაღაც აღფრთოვანება, რომელიც შენ საფუძვლად, რომელიც შენ გაძლებინებს და ძალას გაძლევს, ხო, აუცილებლად ის ჰორმონალური დისბალანსი, რაც ფიზიოლოგიურ დონეზე მიდის, ხო, ანუ რა ხდება, რომ ჰორმონები ძალიან იცვლება, ორსულობის პერიოდში ძალიან მატულობს ესტროგენი, პროგესტერონი და შემდეგ ხდება პირიქით ძალიან სწრაფი კლება და აი ეს ფიზიოლოგიური ცვლილება იწვევს ნამდვილად. ესეც სტრესია, ფიზიკურადაც სტრესი. ფიზიკურ დონეზე არის სტრესი. და კიდევ ამბობ, შენ თუ ამას დახვდები ძალიან გახარებული, იმიტომ რომ სხვანაირი მზაობა გაქვს. აი სხვანაირად ხდება ყველაფერი. ეს ცოცხალი მაგალითი ვარ მე ამისი. და ალბათ გარშემოყოფები და აი გარემო, ოჯახი, ოჯახის წევრები როგორ მიიღებენ ამას, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რომ აი გაგებით მოეკიდონ ამას, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ასევე რას შენ როგორ ტოვებ ნახე როგორ ეგებები ბავშვს და ჩვენ ხო იქამდე სხვა ცხოვრება გვქონდა ხო ეს დედობა რაღაც ახალი როლია და ძალიან სერიოზული როლი და ფუნქცია როგორ ტოვებს ამსახურს? რა ურთიერთობები გქონდა აქამდე ოჯახის წევრებთან? ზოგადად გამეცინა წეგანიყო ნახსენები, რომ ოჯახის იცი რა, მე ვერ ვიტყვი, რომ ბავშვი იწვევს ამ აგრესიას. იქ რაღაცა იყო აუცილებლად ქონათ და უბრალოდ შენი ეს მოწყვლადობა, გრძნობიარეობა, ის რომ სულ ემოციებში ხარ და გაქვს შერეული განცდები და ემოციები,
ვეღარ ხდება კონტროლი და ასეთი რაფინირებული აზროვნება აღარ გაქვს, ვეღარ მართავ. ამოხეთქვა. ამოხეთქვა ხდება. ხოლმე რაღაცას უშავებს მაგალითად. კი, ამიტომ ძალიან კარგი იქნება თუ სწორედ იმ 9 თვეს გამოვიყენებთ ჩვენ ზუსტად ისე დავგეგმოთ, მოვემზადოთ, ჩვენთვის რა იქნება კომფორტული. საკუთარ თავზე ზრუნვა ამ დროს არის ფიქრობ უპირველესი. ჩვენ უნდა ვიცოდეთ რა გვჭირდება, ხო? იმიტომ რომ ჩვენზეა ამხელა პასუხისმგებლობა. იყო ნახსენები ანაშაულის განცდა. და მგონი თქვენ დასვით, ხო? კითხვა რომ რანაირად რა შუაშია იდეაში, ხო? იმდენად ბევრი ენერგია, დრო და რესურსი სჭირდება ბავშვ დედისგან, რომ თუ შენ მარტო ხარ ამ როლში და ამ პროცესში და არ ყავს დამხმარე, აუცილებლად გადაიწვევი. აუ ვერ გაუძლებ უბრალოდ და ვერც გააკეთებ მაქსიმალურად კარგად ყველაფერს, იმიტომ რომ ჯამ ორგანიზმი აქვს თავისი ლიმიტი, არ გაგიძლებს, ხო? ძილის გარეშე ვერც ერთი ადამიანი ვერ გაძლებს და ბავში მოითხოვს სიფხიზლეს ზოგჯერ მუდმივს. დიახ. მაპატიონ ბაცაწუნებმა, მაგრამ ზოგჯერ ესეთი ქცევიან ცოტა ცუდად. მე როცა გადამწვარი ხარ უკვე ბრაზდები ამაზე. მე უკვე აგრესია გაქვს, რომ ის სუტირის. არ გაძინებს და ეს გაბრაზება შენ თავიდან მოდის, იმიტომ რომ შენ არ შეგიძლია, თორე ის კი არა რომ იმ იმას ბრაზდება. რა გავაკეთოთ ახლა, ხო, გამასალ შესაბამისად გიჩნდება დანაშაულის განცდა, რომ რა მჭირს, ვაი ბარკა საკმარისად კარგი დედა, ბავშვისთვის ვერ მომივლია, მე შეიძლება ვიღაცა მოგცეს რაღაცნაირი კომენტარი გააკეთოს შენ რომელიმე ქმედებაზე, რომ დაგავიწყდა იქ გაზზე რაღაც დაგრჩა თუ ბავშვი ტიროდა და შენ ამ დროს ჩაგეძინა და რანაირად, ხო, და ამაზეც ახალი ემოციები წამოვა და დაემატება დანაშაულის განცდას, დანაშაულის განცდა. ახლა მთავარზე უნდა ვისაუბროთ, კი, მაგრამ რა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ამ მდგომარეობაში არ აღმოჩნდეთ, ხო? რაზი მაგალითად, ხო, როგორ მართოთ ან ეს თანაშაულის განცდა. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი არის ისევ ჩვენი რესურსის ცოდნა. მე როგორც კი ვგრძნობ და ვხედავ, რომ რესურსი არ მყოფნის. მეძინება, აი ვატყობ, რომ ადამიანი ვარ და მეძინება, ხო? ყველაზე მეტად ვისაც ვენდობით, ეს არის კიდევ მნიშვნელოვანი. ჩვენ ვისაც ვენდობით, ვისაც ვიცი რომ უყვარვართ და გვიყვარს და მართლა შეგვიძლია რომ გაფცქნილი ვიყოთ ამ ადამიანთან, ვთხოვოთ მიღბების გარეშე. მიღბების გარეშე, ვთხოვოთ დახმარება, როგორც რომ მოდი ხმე წავალ გამოვიძინებ. დახმარება ამაში იგულისხმება, რომ უბრალოდ დავიძინებ. იცი რატომ? იმიტომ რომ ძილში ხდება აღდგენა ენერგიის, ფსიქიკური ენერგიის ყველაფრის აღდგენა ხდება ძილში, ისე როგორც არასდროს სხვა დროს, ხო, ფიზიოლოგიურად და ჭირდება ეს ძილი და რატო მე ამით მხოლოდ ჩემ თავზე არ ვზრუნავ და თქვენ ჩემ თავზე არ გაზრუნებთ. ჩვენ ყველანი ამ ჩემი ხელშეწყობით რომ თქვენ ზრუნავთ, ჩემს ძილზე, მე რომ ვიყო ჯანმრთელი ბავშვისთვის და ბავშვს რა სჭირდება ყველაზე მეტად ჩემგან? ყველა საუბრობს რომ ლაქტაცია, ძუძუთი კვება არის პირველი, კი, გეთანხმებით, არა ნაერად არ ვარ წინამდგერ პირიქით, ნამდვილად ეს ასია, ძალიან ბევრი და კარგი რამ კეთდება ამ დროს, თუმცა თუ ჩვენ ემოციურად ვერ ვართ ბავშვთან კონტაქტში, მხოლოდ ძუძუთი კვების დროს კონტაქტი თუ მე ვარ წაქცეული. ხო, წაქცეული და გაშტერებული და არაფერს გაცემა არ შემიძლია გარდა იმისა, რომ ფიზიკურად ბავშვი წოვს. დადებითის, ხო? დადებითის ვერ ვარ ცოცხალი რა, აი სადღაც ვარ. ეს არის ძალიან დანაშაული ბავშვთან. ამიტომ გვჭირდება ჩვენ. ასე გარგედავს ალბათ ხალი და თუ შეძლებს, მაშინ შეიძლება ეს დანაშაულის განცდა იკლოს, ხო? იმიტომ რომ ძალიან ხშირად აი მოდის, როცა საკუთარ თავისთვის გინდა რომ რაღაც დრო გამოყო, თუნდაც წახვიდე დაიძინო, ან რაღაც 1 საათი უბრალოდ საკუთარ თავთან დაარჩე და აი ამ დროს ალბათ ძალიან ხშირად ჩნდება ეს დანაშაულის განცდა. ძალიან ხშირად ჩნდება და ზუსტად ეს რომ არ მოხდეს, ჩვენ გვაქვს ამისი საშუალება, რომ ვითხოვოთ დახმარება. თუ არ ყავს ოჯახის წევრი ისეთი, რომელიც გვერდში დაგვიდგება, შეიძლება ეს იყოს უცხო, ანუ გულისხმობ დაქირავებული ადამიანი, რომელთანაც ჩამოვაყალიბებთ ამ ნდობას. მომზადების პერიოდში უნდა მოხდეს ეს, ხა ბავში გაჩნდა და მოვიძია ადამიანი, არა. გავიცნოთ ერთმანეთი, უკვე ნდობა უნდა იყოს, რომ მე მართლა ამ საშუალებას. ხო, რატო იცი? აი ეს მინდა რომ თქვა, რა თქმა უნდა, ხო, ეს ალკესერი, იმიტომ რომ მე რომ ძინავს ეს შფოთვებზე შენი საუბრე, ხო? აი შფოთვა როდესაც მაქვს და მე ძინავს, ჩემი შვილი ვის ხელშია, შეიძლება აი ამ შფოთვამ არ დამაძინოს. ამიტომ არის აუცილებელი რომ ის ადამიანი იყოს სანდო და მე მასთან შემეძლოს ჩემი შვილის. ზიკო, როგორც წესი თითქოს აი ამის შესახებ მართლა არავინ არ გაფრთხილებს. რა, აი რაღაც უცნაური რეალობის წინაშე შეგება ხალე. აი რო აი ესეთი შფოთვები შეიძლება ქონდეს. აი რა უნდა ვიცოდეთ? რა დავშე დროებითია ვიცოდეთ? როდემდეა დროებითი? 40 დღე, 2 თვე, როდი შეიძლება ვიმართოთ მე უკვე სპეციალისტ რომელმაც დახმარება შეიძლება გაგვიწიოს?
باتون. ეს იგი პირველი ორი კვირა ეს არის აბსოლუტურად ნორმალური. ცრემლები ხან გიხარია ხან გეტირება ხან არ ვიცი აი ცოტა გიჟივით ხარ ამ ადეკვატური. არა ადეკვატური, აი რაღაცნაირად ემოციები ისე თამაშობენ და ძალიან ერთმანეთს რა ვერცნობ შენ თავს. თუ ეს გრძელდება ორი კვირა, ეს არის მართლა ძალიან ნორმალური და რაღაც მხრივ როგორ გითხრათ, რაღაცა სადღაც ახალი სოც არის, რომ რაღაცნაირად თამაშობს ეს შენი ახალი რეალობა. თუ ორ კვირაზე მეტი გაგრძელდა სევდიანობა, ესე რადიკალური ცვლილება, ოღონდ კარგი აღარ მოდის, დადებითი აღარ, ბავშვი ნელ-ნელა აღარ გაინტერესებს. როგორ სევდიანია, ხო? ვეღარს ხვდები, რომ რაღაცა გიხარია, ან ბავშვია აქ და უბრალოდ ფიზიკურად არ შეგიძლია ბავშვზე ზრუნვა. და სულ გაურბიხარ ამ სიტუაციას. თანაშაულის განცდაც კი შეიძლება აღარ გქონდეს, უბრალოდ არაფერი აღარ გაქვს. აპათიურ მდგომარეობამდე ხარ, ხო? ამისი ამოცნობა თუ ჩვენ თვითონ გაგვიჭირდა ანუ ოჯახის წევრებთან აქ უკვე მიმართვა გვაქვს ხო ოჯახის წევრებთან რომ ასეთი მდგომარეობა თუ შენიშნეთ აუცილებლად ჯობს რომ პირდაპირ პროფესიონალს ვთხოვოთ რომ ჩაერიოს იმიტომ რომ ჩვენ შეიძლება არ დაგვე ლაპარაკი ფსიქოთერაპევტს კი რომელიც აუცილებლად მოახდენს სწორ რეაგირებას ამ მდგომარეობასთან და საკუთარ თავში რესურსების ამუშავებას ამ რეალობის მიღებას ში მიეხმარება და შესაძლებელია მედიკამენტ ზური ჩარევას გახდეს აქ უკვე სხვა სპეციალისტებთან და არის მესამე და კიდე უფრო მძიმე რომელიც არავის არ უსურვოთ არასდროს არის ფსიქოზური მდგომარეობა რომელიც ასევე შესაძლებელია მოხდეს თუმცა ეს ესე არ ხდება ხალხო ამას ყოველთვის აქვს რაღაცა ფონი ინაპირობა აი ხა ერთ ბავში გაჩნდა და დამემართა ფსიქოზი ესეთი რაღაცა არ არის აუცილებლად აქვს თავისი წინა განწყობები წინაპირობები და ამიტომ ამბობ რომ ის 9 თვე ვიყოთ ყურადღებით ის 9 თვე ვიაროთ ფსიქოლოგთან გავიაროთ კონსულტაცია და ჩვენ თავში კი ბატონო და ჩვენ თავში დავსვათ კითხვა ვა არ მზად მე ამ ეს ძირითადად პირველ შულზე ხდება ხოლმე თუ არ აქვს მნიშვნელობა აა ისე რა ძალიან კარგი კითხვაა იმიტომ რომ მეორე შვილი ცოტა გაგიზერებ ჩემს გამოსახულებას. დიახ, ძალიან გვაინტერესებს. ისე მეორე შვილზეც მეგონა რომ იყო პირველი ეს ყველაფერი. მიუხედავთ იმის რომ ხარ მზად და თითქოს ეს გეცნობა. გავლილია. გავლილია. ემოციურად მაინც ახალია ეს ყველაფერი. აი შეიძლება რაღაცები გამოცდილი გქონდეს, მაგრამ გადიხარ თავიდან. შეიძლება უფრო ცოტა დროში გაიარო, არა? იცი როგორ არის, უფრო თითქოს მზად ხარ იმისთვის, რაც ხდება, თუმცა განცდები და ემოციები ხელახლა მოდის. ეს არ ნიშნავს, რომ ერთხელ რომ ვიგრძენი, ახლა იგივე სულ. არა, უბრალოდ აქ ჩდება ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაც, სახლში როდესაც გელოდება შვილი. და შენ გაქვს ამ ბავშვთან შენის დედური ნიჯაჭულობა და გააჩნია კიდე რა ასაკები ეს ბავშვი უფროსი შვილი აქ დედებს ემატებათ კიდე ერთი შფოთვა რომ ვაიმე დედა ეხლა მე როგორ გავანაწილებ ამ ყველაფერს სწორად ყურადღებას დანაშაულის განსა აქ იკითხეთ თქვენ როგორია გიორგი ძალიან დაიძაბა უკვე ამ ყველაფერს ამ ხანია შენთან არის ზრდი ამ უფროს და ეხეს პატარა რომ მოვიდა აურია თითქოს სიტუაცია და ის გედარდება იმიტომ რომ უფროსია იმას უკვე მეკითხავთ მეკითხავთ აი ამ საკი პატარა და გაბრაზებს ოკე გადაცემა შეიძლება რომ მეეწყნეს როდესაც მოდის პატარა აი პირველი ბავშვის განცდები და დედის ფიქრები და განცდები როგორია ამ დროს მე ერთ გეტყვით ჩემი შულზე რომ პატარა მეგონა ხო 5 წლის ბავშვი პატარა ხარ პატარა ვიგრძენი რამხელა ადამიანი ყოფილა და როგორ უცებ გახდა ძალიან დიდი ფიზიკურად შედარების გამო მარტო არა ბავშვი გამხდა დიდი აი როგორ გითხრათ რაღაცნაირი კაცური თვისებები გამოამჟღავნა პატარას რომ ეტყოდი რომ ან თუ ვეუბნები რომ დამაზინე ზოგჯერ ხო არის რომ ბავშვს ეს მოეჩხუბები მიზიკო რასაკეთებ დედი არ მეჩხუბები ბუგსნი ანუ საოცარი მზრუნველობა ხო რომ ეკითხებენ რომ ეჭვიანობს ბავშვზე არანაირად უმეტეს მარტო ჩემ შულზე არ ვსაუბრობ ბავშვზე ნაკლებია ხოლმე აგრესია აგრესია მოდის ან დედაზე ან მამაზე თუ შენ სწორად ვერ მოახერხე რომ გადაანაწილე ეს ყურადღება და აბსოლუტური ხოლმე რეკის დარდობს ის დარდობს იმას რომ რაღაცა ძალიან ლამაზმა მნიშვნელოვანმა ჩაიარა მის ცხოვრებაში და უკან მორჩა. აი ორი დღის წინ ამას ვიტყვი, თავისი პატარობის ფოტო ეჭირა და ცრემლები მოსდიოდა. ოი, დიდი რა ხდება და პატარა კოსო მენაზრება.
ჯერზე უფრო მობილიზებული და მობილიზებული ხო არ დაგავიდეთ წინა არ მომწოს მამების როლიც და მამების მდგომარეობა ძალიან საინტერესოა პირველ ჯერზე ქონდა ტოქსიკური მოსულობა და ეს იმდენად რთული იყო მთელი 9 თვე რომ ის რო წავიდა მე უკვე ეს შემდგომი პერიოდი საამური გახდა ნამდვილი კი კი და მეორე ჯერზე უკვე აი რაც თქვენ თქვით რო კი მაინც გონია რომ გავლილია, მაგრამ იქ რაღაც ახალი სირთულეები მოდის, მაგრამ ხა რო გისვენდით, კიდე ერთხელ ხვდებოდი რომ რა იდეალური მეუღლე მყავს, როგორ ზუსტად ალაგებდა ორივე შვილთან თანაბარ დროს, რომ ისე ჩვენობა იყოს. მამაკაცის როლი მითხარი ამის. ანუ როლი კი არა, მამაკაცის მდგომარეობა. როლი დიდია, მაგრამ შესრულება უნდა იყოს მდგომარეობა. თუ ბავშვთან. ვერჩი მდგომარეობა. ცოლთან. მამაკაც 6 თვე араг рагаца бма мама მე ყველა ჯერზე უფრო მეტი დრო გჭირდება მამას ის უნდა შეგიყვარდეს ის 9 თვით წინ არის დედა იმიტომ რომ შიკვნიდა და უყარს უპირობოდ და მამას პირობა ჭირდება რომ შეიყვარდეს ამ 6 თვე აკვირდება და 6 თვეში როცა ბავშვი უკვე კომუნიკაციას იწყებს ხვდები რომ შენ ამიტომ ვითხოვენ თურმე ქმრები ყურადღებას ძოლებისგან და ამიტომაც არის ხოლმე სხვადასხვა სახის რაღაცა გაუგებრობები და გავწოდე მნიშვნელოვანი რაღაცის თქმა მინდა თუ შეიძლება რომ და საუბრობდით ერთი წუთის წინ ხო რომ ეს პირველ ბავშვებს რო განცდები აქვს და ამ დროსაც ხო იწევს ეს თანაშევლის განცდა მშობლებში ხო აქ მინდა რომ მშობლებს უთხრა რომ ეს არის გარდაუვალი როგორ სწორათაც არ უნდა მოიქცე უფროს მაინც იმიტომ რომ ეს მისი კრიზისია და მან ეს უნდა გაიაროს და აი ამის გავლით ის იზრდება როდესღაც ხო უნდა გავიზარდოთ ეხა ხო არ არის რომ ერთ მშვენიერ დღეს გავიღოთე და ვარ დიდი ესე არ ხდება ეს არის პროცესი და ეს გაზრდის დაწყება შესაძლებელია რომ სწორედ აი ამ მომენტში მოხდეს, იმიტომ რომ ეს არის ძალიან დიდი და აუცილებლად ეს პირიქით, აი გამოწვევაა ბავშვისთვის ისეთი, რომლითაც ის იზრდება. ჩვენ თავარია რომ არ გავუბრაზდეთ საკუთარ თავზე გაბრაზებულები, არ გავუბრაზდეთ და არ დავტუქსოთ რომ რა იყო ახლა შენ ხო უკვე დიდი ხარ და დიდი ბიჭი ხარ, ასეთი ფრაზებისგან შევიკავოთ თავ. თემა ძალიან დიდია, მაგრამ სამწუხაროდ არ დავტუქსოთ. ბავშვები არ დავტუქსოთ, ახალნამშობიერები, ქალები განსაკუთრებით მაჭირებათ ძალიან. არ დავტუქსოთ მამები. არ მამები, აი ყვავილებით თუ მივლენ, თუ უფრო მეტად გაიღიმებენ. არ ვიცი, რაც უყვართ მათ მეუღლებს, ეს ძალიან ჭირდებათ ამ პერიოდში. გასია მონო, გარემო შევკრა, ძალიან დიდი მადლობა მზიკო დალაქიშვილი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მშობიერობის შემდგომში ფოთებსა და ემოციებს გამარებოდი. მომავალ ჩაბათამდე. Sí, madluga, chica.